Dinastar Manuel Cebi, Tbilisi, Mosulin Alekhis Raodenoba, Moretas, 15 წლის 13 იუნის Mosulin Alekhis Raodenobas, ორჯერ გადააჭარბა სტიქიამ, რომელიც 3 საათს გაგრძელდა, ქალაქის სხვადასხვა რაიონში გარკვეული პრობლემები შექმნა, დაიტბორა გზები, საცხოვრებელი სახლების სარდაფები და მიწისქვეშა გადასასვლელები. Წყლის უხ ნაკადთან ერთად დატბორვა ცხაურებზე დაგროვილმა შლამმა და ნარჩენებმა გამოიწვია. Მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახურები მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ. Თამაშ არკაძის რეპორტაჟი. Azianda iaragebi da qualaferi absolutorat qualas da uzianda titkris produktsia rats kondat. Dilidan metro Ahmet Elis teatris mitsiskhvesha gadasasulshi mepatroneebi taviant biznes obyekteps alageben. Amboben rom 3 satianma zlierma tsvimam, ramats mati magaziebis datporva gamoitsvia, titkmis srulad gaanadgura inventari da savajro sakoneli. Problemebi sheeknat Nadzaladevis rayonshi, sadats Ukhvin Alekhis dagroebis shedegat ფერდის დამჭერი კედელი ჩამოინგრა და ავტომობილი დააზიანა. ტერიტორიას დღეს ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენლები დილიდან ასუფთავებდნენ. Უცებ მოვარდა სადღაც ანუ ერთ ნახევარ საათში გაივსო მთელი მაღაზია ნახევრამდე წყლით. დაზიანდა აი ყველაფერი დასაცმელი, რა ვიცი, ყველაფერი თავდაყირა იყო. Ukhvin Alekhi da zlieri tsvima iqo mtavari tema, razats dges dedakhalakhis merma Tbilisis mtavrobis khdomaze isaobra. Kakhakaladzis ganzkhadebit Gushin mteli ghamis ganmavlobashi qvela problemur adgilze meriis shesabamisi samsakhurebi. Gamgeobis tsarmomadgelebtan da Tbil Service jgubtan ertad imqopebodnen. Tbilisis meris informatsiit saniagura sistemebma tsqlis nakadis gatareba vegar shezlo, radgan tskhaurebi narchenebma dafara, tumtsa misi gatsmenda tsvimis paralelurat utsqvetad mimdinareobda. Mitisqvesha komunikatsiebis problema aris da amas rakomda pirolebi vambobt chven da shemtkhovit ar aris is rom sadat sareabilitatsio samshaveps vatsarmoebt qvelgam tsilobt rom pirveli rats unda gavaketot es aris mitisqvesha komunikatsiebis motsesrigeba miukhedavad imisa rom tskhaurebi dafaruli iqo guitsevda khelit gatsmenda am qvelapris magram saniagure sistema მუშაობდა, როგორც კი წვიმამ გადაიღო, რამოდენიმე წუთში 1 გრამი წყალი არ იყო ასფალტის ზედაპირზე, მთლიანად დაცლილი იყო ის შეტბორილი არეალი. Ქალაქში არსებული სანიაღრო სისტემების პრობლემებზე დღეს Tbil Service ჯგუფის დირექტორმა ისაუბრა. დავით ფაჩულიას განმარტებით კოლექტორების წმენდა მუდმივად მიმდინარეობს, თუმცა ძლიერმა წვიმამ საავტომობილო გზებზე წყლის იმდენად დიდი ნაკადი წარმოქმნა, რომ სისტემა მისი გატარება ვეღარ შეძლო. Miuhelul tău este cel mai mizadebit. Am istoric al tău este odată ce gazapoli din Vitezcăt colectorul bismen da zlamizcan, ciamotani lichorizcan. Faptul că dinare bine modiul dat cu întuna xaudit. Am dros arma udgenelie să te dramezi sau bari ame colectorul odată ce se tel gazem dinare moedine ba voaust. Peuri se tocat se binzure, give lami, celopne bine hațele bine romle bici. E pare bășe să vom bici colectorul bici vorbim pe vreun schaurebici da gatare bici să te zbobă agar bici colectorul. Tumișe de gat gildan. Și სახლის დატოვება ერთ ოჯახს მოუწია. Გლდანის რაიონის გამგებლის მოვალეობის შემსრულებლის ინფორმაციით, Ukhvin Alekhma საცხოვრებელი სახლის კედელი ჩამოანგრია. Შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. Თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის განმარტებით, ქალაქში დიდი ხანი არსებობს სანიაღრო სისტემების პრობლემები, თუმცა მისი მოგვარება ეტაპობრივად მიმდინარეობს. 50-იან 60-იან წლების შემდეგ მნიშვნელოვანი დიდი პროექტები, რომელიც განახლება აი ქალაქის სანიაღრო სისტემის განახლებაზე იქნებოდა მიმართული, ქალაქში არ განხორციელებული. Არის პრობლემური კვანძები, სადაც ნალექის დაგროვება ხდება. Ამ პრობლემურ კვანძებთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, მიმდინარეობს მუშაობა, მიმდინარეობს პროექტირება და მაქსიმალურად ყოველ ეტაპობრივად ყოველწლიურად ჩვენ ვცდილობთ რომ გამოვასწოროთ ის პრობლემები, რაც ქალაქში არის. Ილოტავზე დავიხმართ მოსახლეობას, რომ გამოსულიყვნენ გარე ტერიტორიაზე, ასევე უზრუნველყავით, რომ პირველ ეტაპზე გათიშულიყო ელექტროენერგია, რადგან საფრთხე არ ყოფილიყო. Მას შემდეგ, რაც ხელხაზე დაფიქსირდა შეკრებინებები, აბსოლუტურად ყველა მისამართზე გამგეობის წარმომადგენლები იყვნენ მისულები. დილის 6 საათამდე გაგრძელდა ეს პროცესი. Garemos eronuli saagentos informatsiit Tbilisi mosuli nalekhebis raodenoba titkmis orjer aghemateba 2015 tslis 13 ivnisis zlier tsvimas. Tsvimisa da zlieri karis shedegad ramdenime khuchaze tsaiktsa kheebi, ramats elektrogadamtsemi kabelebi daaziana. Machoris dafiksirda akhali gzebis gzatketsilebze kvatatvena, tumtsa androistvis saavtomobilo da safekhmavlo gzebis srulad gatsmendilia. 3 saatiani tsvimis shedegad daitbora sakhlebis sardapebi da kuchebi. Teligamis ganmalo ში მოქმედებდა თბილისის მერიის ცხელი ხაზი, სადაც 22 საათიდან ღამის 2 საათამდე 367 ზარი შევიდა.